Tako, rogor zava anuset, da abot makure belitskai da usrom, ninu sada Nikolos Čuentanet Tararian. Sad gac gacnen, da i vistan e ta čagor tebian, zalien malev nahav. Tako, dilam švidobis, megobrebo. Dilam švidobis, me okon hteb učeni makure belitskai mihtebodam, kadrit kvela pers, ninu ca, kagvacan je stao cari Adamiani. Dilam švidobis, Aleksandre Alim Barashvilitan ertad mgzavrobt akhla chventa. Moqebi rogoria es mgzavroba. Shemoviarot Rustavi oris ezo. Sheni toalis feria. Shene Zeus aquarlesi. Aleksandre Dilas, მე მინდა ვთხოვო რომ ჩვენთან ერთად გადმოინაცვლოს და გავაგრძელოთ კარგი განწყობის შექმნა მაყურებლისთვის. Სწორედ ეს ადამიანი არის ის, ვისი ვიდეო სოციალურ ქსელში ისეთ ვირუსულად გავრცელდა, აფეთქა ყველა, დაიპყრო ყველას გული და ერთი მარტივი მიზეზის გამო. გზავრებს ისეთ კარგ დროს ატარებინებს ხოლმე თავისი ღიღინითა და ჰანგებით, რომ შეუძლებელია გულგრილი არ დარჩე და მე და Nikolozmat Dilas sore dase davizghet. Dilam shvidobis kidav ertsa. Rogori aris Aleksandre, sheni verti choulebrivi dghe mudam ghighinshi atarev mgzavrebtan ertad? Tu mushaob tavis davad logikuria da tu ar mushaob mains ghighineb, imtor zogat muzika chem minadravi, zhan mishelomania chemtvis. Saintereseo kho albat Nikolas rogori reaktsia aukt mgzavres, mashin rodesats ubralot gadadgildebian tan davetakhmebit rom sakmaot didi satsobebi aris chvens khalakshi da am shemtkhovashi albat sauketeso sashvaleba kho muzikit drois gatareba. Ki namdvilad da movismineb zali კარგი ჰანგების მატარებელი ხარ, იოგები წყობში გაქვს და მართლა ძალიან სასიამოვნო იქნება პატიცემულთან ერთად მსაუბრობა რა ნამდვილად. რას ამბობენ მგზავრები? Ну თავიდან თავისთან არავინ არ იცის რომ გვერდი და რო ვეკითხებიო მიმღერო ესე მიყურებენ რაღაცა როგორც გინდა დახარო დავიწყო სიმღერას თქვენ მღერით და მე ნუ მე იწყებ გადაღებას ამ შემთხვევაში ხე ბოლოსაც მოხდა მსგავსი სიტუაცია იყო და მკითხა რაღაცა თქვენ მღერითო და დიახმის კიდე მე გადავიღებო და ესე მოხდა ეს ყველაფერი და ჩამოყალიბდა პატარა რაღაცა ესეთი ვიდეო რომელიც ანუ არ ცვლოდი თუ დაიდებოდა და მეგობრებმა დაუმჭერეს რაღაც რა ხდება რა არ ვიცი მეთქი და ვიდეოები გავხსენე და მივხვდი მე და ძალიან მისიამოვნა თავისთან ეს არის უბრალოდ თქვენთვის ჰობი თუ თქვენ პროფესიულადაც ხართ მუსიკას დაუფლებული? Არა, პროფესიულად რა თქმა უნდა დაუფლებული ვარ, კონსერვატორიის დამთავრე, აწლედის დამთავრე ზუბალაშვილების და პატარაობიდან მღერი 5 წლიდან. ესე იგი ეს საქმეა, რომელიც თქვენ განსაკუთრებით გიყვართ და პატარა რჩევა. Რამდენიმე სამეგობროში თუნდაც კონსერვატორიაში მოიძიე, ბენდი შეკარი და გადასარავი ხმა გაქვს და სცენაზე მზადხარო წარდგე შენი სმენელი. Და ახლა მეგობრებო დრო დადგა იმ სურპრიზის, რომელიც ჩვენ ძალიან ადრე უკვე დავაანონსეთ და რა სურპრიზი გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის? მე გეტყვით ახლა ტყუილად არ გადმოსულარ მანქანიდან გიტარა ტყუილად არ მაქვს და ვინაიდან და რადგანაც არ ვიცი კითხვით უნდა მოგმართო ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ახლა ჩვენს დედაქალაქში ვიმყოფებით უმღეროთ ჩვენს დედაქალაქს თბილისს. მაშინ გთხოვთ დავიწყოთ. Სურპრიზი გვაქვს მეგობრებო, მოკლედ ექსკლუზივია. ნეტავს ადარის კიდევცა უცირო ლურჯი ხალასი. Sored iseti rogor chenia Naiarevi tsartsulis Namgrevinari khalasi Jagarasavit shemokrchenia Tbiliso Zizdavardebis mkhareo უშენოდ სიცოცხლეც არ მინდა სად არის სხვაგან ახალი ვარაზი სად არის ჩაღარა მთაწმინდა სად არის სხვაგან ახალი ვარაზი
მეჭვი მაქვს რომ მეგობრებო თქვენც მოგინდათ ჩვენთან ერთად ყოფნა იქნება გამდინარე რომ ასეთი შესანიშნავი ჰანგები მოვისმინეთ და მე აპლოდისმენტები ხმა მესმის სტუდიიდანაც. ხო, ჩვენ უსაყვარლეს მეგობარს თუ ეცლებაო, იქნებო. დაგვიფერადოს ჩვენი გზაო. Samsakhuridan მოკლედ ჩვენ გადავწყვეტთ რომ ყველამ დავტოვოთ მანქანები ალექსანდრეს მიყვრობით ერთ დღეს თქვენც მოხვდეთ აუცილებლად ალექსანდრესთან ერთად რომელიმე მარშრუტზე ნინოცა მადლობა მადლობა ალექსანდრე მე ვიყავ უმალე შემიძლია ალექსანდრეს ჩვენგან დაგვიბრუნდით თქვენ აუცილებლად